პოლიციელის ქმედებაში იყო სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნები და მან გადაამეტა თავისუფლება მოსილებას მაშინ, როდესაც დაარღვია ადამიანის ფუნდამენტური უფლება. პოლიციელი, რომელსაც უფლება დამცველი არ ესამთავრობა ორგანიზაციების სისხლის სამართლის დანაშაულში ზდებენ ბრალს, რუსთავის პოლიციის მაღალჩინოსანია. ზავ ადამიან, რომელიც იურისტების მტკიცებით ადამიანის სასტიკად წამებაშია დამნაშავე, ამავე ინციდენტში დაზარალებულად თავად არის ცნობილი. 27 ოქტომბერს არჩევნების დღეს რუსთავში მომხდარი დაპირისპირების გამოძიების მოთხოვნით არესამთავრობოები პროკურატურას მიმართავენ. თუკი პოლიციელის მხრიდან ხდება სამართალ დარღვევა, ასეთ შემთხვევაში ის ორგანოები, ვისაც ზედამხედველობა ევალება, პირდაპირ უნდა აკონტროლებდნენ მათ ქმედებას და თუკი მათ ქმედებაში შეინიშნება დანაშაულის ნიშნები, უნდა აწარმოებდნენ გამოძიებას. ვასილ ომსაძე, რომელსაც თავის არეში სერიოზული დაზიანებები აქვს, მკურნალობას სახლში გადის. პოლიციელზე თავდასხმაში ბრალდებულ ომსაძეს რუსთავის რაიონულმა სასამართლო მაღალი ღონისძიების სახით პატიმრობის ნაცვლად გირაო შეუფარდა. გადაწყვეტილება ძალაში დატოვა სააპელაციო სასამართლომაც. მიუხედავად იმისა, რომ საქმეში დევს მოწმე პოლიციელთა ჩვენება, სადაც ისინი ლომსაძის მიერ პოლიციის მაღალ ჩინოსანზე თავდასხმის ფაქტს ადასტურებენ, თავად ბრალდებული, ისევე როგორც მისი მეუღლე, განსხვავებულ ვერსიებზე საუბრობენ. სიტყვიერის შეურაცხყოფა მომაყენა ზალა ადამიან, რაზედაც მეუთითა, ვისთანაც ვიყავი ოჯახში, ამ პრობაციონერს აქ რას მომიყვანე, ეს პრობაციონერი. რის შემდეგაც მოყვა გამისტორდნენ ფიზიკურად. აშკარად არის ამონა ეს ფაქტი, რომ ჩემი მეუღლე იქ მივიდა ბატონ ზაალ ადამიანს და დაიწყო მისი სიტყვიერი შეურაცხყოფა. როგორც დაცვის მხარის მოწმეთა ჩვენებიდან ირკვევა, დაპირისპირება ლომსაძისა და ადამიანის საერთო ნაცნობის ოჯახში დაიწყო. რუსთავის საქალაქო სამმართველოს უფროსის მოადგილის გაღიზიანება მათივე ცნობით სუფრაზე ნასამართლები პირის ვასილ ლომსაძის ყოფნამ გამოიწვია. დაპირისპირება ეზოშიც გაგრძელდა. პოლიციელთა დამხმარე ჯგუფების გამოძახების შემდეგ კი ლომსაძე პოლიციის განყოფილებაში გადაიყვანეს. ბრალდებულის ადვოკატები კი საქმეში არსებულ უზუსტობებსა და ხარვეზებზე საუბრობენ. დაცვის მხარის მოწმეებზე იყო ზეგავლენა დაკითხვისას. გარდა ამისა, დაკავების ოქმი არის შედგენილი არასწორად, კერძოდ კი მითითებულია დაკავების ადგილი სუსხვა. მოწმეები კი ადასტურებენ, რომ დაკავება მოხდა სუსხვა ადგილას. მრავალჯერ ნასამართლები ვასილ ლომსაძე რუსთავის პოლიციის მაღალ ჩინოსნისთვის ტაბელური იარაღის წართმევა, შემდეგ კი გაქცევას ცდილობდა. ეს ეხმაურება შინაგან საქმეთა სამინისტრო რუსთავში მომხდარ ინციდენტს. როგორც ძალოვანი უწყების პრესსამსახურის უფროსი განმარტავს, ინციდენტის დროს ვასილ ლომსაძე პირობით მსჯავრს იხდი და მანამდე კი სისხლის სამართლის პასუხისგებაში ის არაერთი დანაშაულისთვის იყო მიცემული. გამოძიების ამ ეტაპზე ცნობილია, რომ რუსთავის პოლიციის უფროსის მოადგილე ზაალ ადამიანს თავს დაესხა ვასილ ლომსაძე, რომელმაც სცადა ტაბელური იარაღის წართმევა. პოლიციელმა თავდასხმა მოიგერია და გამოიძახა პოლიცია. პოლიციის მისვლისას ლომსაძემ ორჯერ სცადა გაქცევა, რის შემდეგაც ის დააგავეს. ზაალ ადამიანს აღენიშნებოდა ფიზიკური დაზიანებები, რომელიც დაფიქსირებულია სამედიცინო დასკვნაში. მას ექსპერტიზა იმავე დღეს ჩაუტარდა. ზაალ ადამიანს აღენიშნებოდა თვალბუდის ჰემატომა, დაჟეჟილი ჭრილობა ტუჩის არეში და დაზიანებები ყურის არეში. რაც შეეხება ვასილ ლომსაძეს, მას აღენიშნებოდა ჰემატომა მარცხენა თვალის არეში და დაზიანებები ნიკაპის არეში. შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებას სამარცხვინოს უწოდებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე. როგორც კახა კოჟორიძე აცხადებს, ძალოვანი უწყების განმარტება სიმართლეს არ შეესაბამება, რადგან ლომსაძე პასუხისგებაში მხოლოდ ერთხელ არის მიცემული. თუმცა იმ შემთხვევაშიც კი, თუ ის მრავალჯერ ნასამართლები იქნებოდა, საიას თავმჯდომარეს თქმით, ეს პოლიციელი ძალადობის გამომართლებელი არგუმენტი არ შეიძლება იყოს. 1000ჯერ რომ იყოს ნასამართლები, ეს ვერცერთ შემთხვევაში ვერც იმის მტკიცებულებად გამოდგება, რომ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვასილ ლომსაძემ ნამდვილად დანაშაული ჩაიდინა და ვერც იმის გასამართლებელ საფუძვლად გამოდგება, რომ ასეთი მძიმე დამნაშავე ცემოს რომელიმე პოლიციელმა. ეს არის გაგრძელება იმ მანკიერი ტრადიციის თუ პრაქტიკის, რასაც რამდენიმე ხნის წინ არც თუ შორეულ წარსულში ჰქონდა ადგილი, რომ რამოდენიმე პოლიციელი ერთად დაჯდებოდა ერთად იგივე შინაარსის ჩვენებაზე, მოაწერდა ხელს თავისი ანალოგიური გრამატიკული შეცდომები და ეს იყო საკმარისი საფუძველი იმისთვის, რომ პირი პასუხისგებაში მიეცათ. 27 ოქტომბერს რუსთავში მომხდარ ინციდენტზე გამოძიება გრძელდება. უფლებადამცველებს იმედი აქვთ, რომ საქმის არსებითი განხილვისას სასამართლო ყველა გარემოებას გაითვალისწინებს და ლომსაძეს პოლიციელზე თავდასხმის ბრალდებაში დამნაშავედ არ სცნობს.